დაბრუნდით პირდაპირ ეთერში მწერალმა რეზო თაბუკაშვილმა დატოვა პრემია ლიტერატურის იცით რომ წერლების პროტესტი გამოიწვია კულტურის მინისტრმა მოკლედ პროტესტი ყველა სფეროში უკვე ადუღებულია შეიძლება ითქვას და ეს ყველაფერი ცხადია გამოწვეულია ხელისუფლების ბოლო პერიოდის განსაკუთრებულად აგრესიული მიდგომებით სამოქალაქო აქტივისტების არ ვიცი მე შემოქმედების ჟურნალისტების თუ ყველას მიმართ აი ახლა ბოლო ინფორმაცია არის ეს გიორგი ვაშაძე, ბადრი ჯაფარიძე არიან ჩვენთან ერთად. მადლობა დიდი რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენთან საუბარიც მინდა დავიწყო. აი ამ კითხვით. რატომ ვერ ვხედავ მე რომ ოპოზიციას არ აქვს გამარჯვების თავი? პირდაპირ კითხავთ. გიორგი, იქნებ იმიტომ რომ ოპოზიციამ ვერ მოახერხეთ ერთიანი კანდიდატის გარშემო გაერთიანება, იქნებ ჯობდა რომ თუ კი მართლა ცვლილებების სურვილი აქვს ოპოზიციას ერთიანი ფრონტით გებრძოლათ. ხანდახან რჩება ხოლმე ასეთი შთაბეჭდილება რომ შესაძლებელია ძალიან დიდ ნაწილს ოპოზიციაში სულაც არ აწყობს ახლა ვადამდელი არჩევნები. მითხარით დღევანდელი მოცემულობიდან გამოვიდეთ, რატომ არ დატოვეთ პარლამენტი? მე ვიყავი ადამიანი, ერთხელ კიდევ გავიმეორებ, ვინც პარლამენტში შესვლის მომხრე იყო, ღიად უჭერდა ოპოზიციას მხარს ამ გადაწყვეტილებაში, ვინც მიესალმა შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერას. და მე მეგონა, რომ ოპოზიცია თუ შევიდოდა პარლამენტში, იქნებოდა იქ ძალიან სერიოზული ბრძოლა ადამიანის ფეხქვეშ გათელილი უფლებების წინააღმდეგ. რა ვიხილეთ 5 ივლისს? მე წეღავ თქვი წინა ბლოგში, რომ ჩემთვის ეს არჩევნები გადის 5 ივლისზე და მინდა თქვენთანაც თქვა იგივე რაზე წეღავ საუბრობდი. მე ოპოზიციაზე ვარ გაბრაზებული, როგორც ოპოზიციის ამომრჩეველი, იმიტომ რომ თუნდაც შარლ მიშელთან, როდესაც იყო შეხვედრა, აქ რომ იყო ჩამოსული ბოლოს საქართველოში, იმის ნაცვლად რომ ოპოზიცია იქ მისულიყო აღჭურვილი მთელი მტკიცებულებებით, რა სპეცოპერაცია ჩაატარეს ჟურნალისტების თავისუფალი მედიის წინააღმდეგ, ყველაფერზე იყო იქ ლაპარაკი 5 ივლისის მედიის გარდა. არა ვინ მითხრა სასამართლოები არის უმნიშვნელოვანესი თემა, მაგრამ ეს ვინ გითხრათ რომ 5 ივლისის გარდა ყველაფერზე იყო ლაპარაკი? თქვენ მიიტანეთ იქ ყველაფერი მტკიცებულებები დაუვაგეთ და რეაქცია როგორი იყო მაშინ ჩვენი საერთაშორისო კავშირი? მოდით ამიდროულად ვიყვებით. მე მესმის თქვენი ასე ვთქვათ ასე ცოტა პესიმიზმნარევი იმის რომ ვერ ხედავთ ოპოზიციაში გამარჯვების ფორმულას. იცით რატო? ჩვენ სტრატეგია შევცვალეთ და სტრატეგია არის განსხვავებული ამ არჩევნებზე ვიდრე იყო აქამდე. მეორე ოპოზიცია არ არის ერთი პარტია. ოპოზიცია არის მრავალფეროვანი სხვადასხვა პარტიები და სანამ ჩვენ ამას არ ვაჩვენებთ საქართველოს მოქალაქეებს, მანამდე ყოველთვის ქართული ოცნება თავის საწადელს მიაღწევს. ამიტომ ვფიქრობ, რომ სწორედ ამაშია გამოსავალი. მესამე, შარლ მიშელს რა თქმა უნდა მიუტანეთ 5 ივლისიც, მიუტანეთ როგორი რღვეოდა და ჩემს ოფიციალურ წერილში, რომელიც მე დღეს გაუგზავნე საჯაროდ, უთხარი კიდეც რა, რომ ჩვენ როცა გქონდა საუბარი და ძალიან კონკრეტულად უთხარი შარლ მიშელს, რომ კაფიო, მკაცრი მესიგზავნილები უნდა იყოს მისი მხრიდან და არა, ასე ვთქვათ, დიპლომატიური კოდექსი. ეს დღევანდელ განცხადებას უწოდე, თუმცა მაშინაც ბათუმის შეხვედრის შემდეგ მე მისგან ველოდებოდი გაცილებით უფრო მკაც განცხადებას საჯარო სივრცეში. და პირდაპირ ვუთხარით, რომ ქართულ ოცნებასთან არ გეგონოთ თქვენ რომ თქვენ თუ მშვიდ განცხადებას აკეთებთ, ხომ? ის ამას მართლა გაიგებს დიპლომატიურ ენას. პირიქით ის ამას იყენებს ისევ საკუთარი ინტერესებისთვის და საქართველოს საწინააღმდეგოდ. დღეს სამწუხაროდ ეს მოხდა. დიახ, მე დღეს შარლ მიშელისგან და არა მარტო მისგან, ყველა მედიატორისგან მოვითხოვ აქტიურ ჩართულობას. იმიტომ რომ როცა ჩვენ ხელი მოვაწერეთ შარლ მიშელის დოკუმენტს, ქართულ ოცნებას არც მე ვენდობოდი, არც ბადრი. ამაზე ღიად ვსაუბრობდით. ბოლო შეხვედრა რო ქონდა პრეზიდენტის სასახლეში, იქაც პირდაპირ უთხარით, ავდექით და ფეხზე ავდექით, ესე უთხარით შარლ მიშელს, უთხარით ჩვენ. ჩვენ არ ვენდობით ამ ადამიანებს, პირდაპირ უთხარით. ჩვენ გენდობით თქვენ მედიატორებს. ჩვენ თქვენი გარანტიის ქვეშ მოვაწერეთ ხელი ამ დოკუმენტს და ვაწერთ ხელს. შესაბამისად, დღეს თუ ვინმეს აქვს მოითხოვოს სანქციების, მოითხოვოს აღსრულების მექანიზმების ჩართვა, ეს გვაქვს ჩვენ შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერებს. და ამიტომაც ჩემს ღია წერილში პირდაპირ მივმართი, არა ზოგადი დიპლომატიური განცხადებები, არამედ კონკრეტული ქმედებები გჭირდება. ასე ახლოს ჩვენ არასდროს არ ყოფილვართ სანქცირებასთან კონკრეტული პერსონალიების ქართული ოცნების მხრიდან. არ ყოფილვართ ასე ახლოს, იმიტომ რომ დღეს ქართულმა ოცნებამ ჩვენ აქამდე დავდიოდით დასავლეთთან და ჩვენ ერთს უმტკიცებდით. ქართული ოცნება მეორეს უმტკიცებდა. დღეს რა მოხდა ინგა?
მათი მონაწილეობით შექმნილი დოკუმენტი უბრალოდ აიღო და თქვა რომ ანულირებულია ქართულ ოცნებამ. ჯერ ვინ აძლევს მათ ანულირების უფლებას? რას ნიშნავს ანულირებულია? შეთანხმებას ყავს მხარეები, ვართ ორი მხარე, ოპოზიციიდან ხელმომწერები, ქართული ოცნება და არის მედიაციის მხარე ამერიკის და ევროპის სახით. მე ყოველთვის ვამბობდი რომ ამ დოკუმენტს აქვს ორი ბეჭედი. ევროკავშირის ბეჭედი და ამერიკის შეერთებული შტატების ბეჭედი. თუმცა ამ ხელი არ შეუშალა. ახლა ეს რატო გააკეთა? მარტინის საკითხი ნახე და უკან არა, მიზან მიმართულია, იმიტომ კი, მიზან მიმართულია. მიზან მიმართულია იმისკენ რომ დასავლეთთან საერთოდ მანდაც არის პოზიციაში ამოაჩინა, მაგრამ მაინტერესებს თქვენ რას აკეთებთ? ჩემი აზრით, მე გეტყვით რას ვაკეთებთ. პირველი ჯერ ის მინდა ვთქვა რა, ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რატო გააკეთა ეს? იმიტომ რომ მიხვდა რომ შარმიშელის დოკუმენტი მაშინაც ხდებოდა რომ წამგებიანი იყო. შეგახსენებთ 24 საათი არ აწერდა ქართული ოცნება ხელს. მერე ჩვენ მკიცება მოგვიწია ოპოზიციურ აუმჩეულთან რომ სწორი გავაკეთეთ. ხელი მოვაწერეთ ამ დოკუმენტს და მე მგონი დღეს ეს გამოჩნდა რომ ეს დოკუმენტი პირველ რიგში ქართულ ოცნებას არ აწყობდა. მაგრამ ეხლა ნახეთ თავარი რა მინდა ვთქვა. დღეს გაზომა, გადაზომა, გადმოზომა, ასექნა, ისექნა, ისე დაალაგა, ამას ვაყენები კანდიდატად, იმას იქ და არ გამოსდის ეს 53%. და ეხლა თქვა რომ გავდივარ ამ 53%-იანი შეთანხმებიდანო წინასწარ. ანუ რეალურად მაგ რა თქვა, იცი რომ საკონსტიტუციო ცვლილებებზე უარს კი არ ვამბობო სექტემბერში და ოქტომბერში. მე გავდივარ 53%-ის შეთანხმებიდან და რა მაგისი უფლება ეხა 53%-იანი შეთანხმებიდან გავიდეს. უკაცრავად რა, ჩვენ როცა რას ვაკეთებთ ეხლა, მე ვითხოვ პირდაპირ გეუბნებით ინგა, მე მაგ ესეთი კომუნიკაცია ჩვენს დასავლეთ პარტნიორებთან არა ვთხოვ, არამედ ვითხოვ, რომ მე თქვენი უშუალო გარანტიის ქვეშ მოვაწერე ხელი ამ დოკუმენტზე. მითხარით რამე ნაბიჯი თუ გადავდგე არასწორი და იოტისოდენად რამე თუ დავარღვია ამ შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ. არაფერი, ხო? ამიტომ ვითხოვ ეხლა თქვენი მხრიდან ხმამაღალ პოზიციას. იმიტომ რომ ეს პოზიცია მე კი არ მჭირდება გიორგი ვაშაძეს სტრატეგია აღმაშენებელს დელოს ამ ვინმე საქართველოს ჭირდება. დიახ, ჭირდება, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ეს არ უნდა გაუვიდეს, არც გაუვა, დამიჯერეთ და კიდე ერთ რამეს ვიტყვი. ეხლა დადგა დრო რომ ამერიკა გაცილებით უფრო აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში. აქამდე ევროპული დროშით მიდიოდა ეს ყველაფერი, ეხლა უნდა წავიდეს ამერიკული დროშით, იმიტომ რომ იქ კიდევ სხვა ძლავრი მექანიზმები არსებობს, რომელიც ძალიან სწრაფად, მოულოდნელად იჩენს ხოლმე თავს. სანქციებზე საუბრობთ. სანქციებზე საუბრობთ და არა მარტო, ეს არის ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით, ეს არის გადაადგილებებთან დაკავშირებით, ეს არის უამრავი მექანიზმი, ხა არ მინდა ყველა დეტალურ მექანიზმში შევიდე, ეს უნდა იყოს მექანიზმების კომპლექსი, რომელიც ამოქმედება ქართული ოცნების წინააღმდეგ. სხვა შემთხვევაში, კიდე ერთხელ ვამბობ, ეს არ ნიშნავს, რომ აქ ჩვენ ესა ხელები დავიბანოთ და მხოლოდ დასავლეთის იმედზე ვიყოთ. მე მინდა მოქალაქეებს ვთხოვო, რომ მეგობრებო, ერთიანობა ამ იდეაში მაინც უნდა გქონდეს, რომ არც ერთი ხმა 41. არც ერთი ხმა 41. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რომ ჩვენი ხმით ვაჩვენოთ ასევე ეს. კი ბატონო, განცხადებები ვრცელდება აქ მიდევს, აი არ ვიცი მე რამდენი ერთი წავიკითხო, კონგრესმენების, ევროპარლამენტარების გაბრაზებულები ვართ პირდაპირ, ანუ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ბრიტანეთის, მოკლედ განცხადებები არ მთავრდება, მაგრამ შედეგობრივად რას ვიღებთ ბატონო ბადრე? შედეგობრივად იმას ვიღებთ, რომ ქართული ოცნება აი უკვე გამოდის და საერთაშორისო პარტნიორობის მედიაციით დადებული ხელშეკრულების ჩაგდებაზე აკეთებს ღია განცხადებას. მინდა თქვენთანაც დავსვა იგივე კითხვა. რატომ ვერ ვხედავ მე, რომ ოპოზიცია არის გამარჯვების უნარიანი, ბრძოლის უნარიანი? ეს განცხადებები ერთია, მაგრამ შენ რას აკეთებ როგორც ოპოზიცია იმისთვის, რომ კიდევ უფრო მკვეთრი იყოს თუნდაც გადადგმული ნაბიჯები ჩვენი პარტნიორების მხრიდან? მადლობა კითხვისთვის. ინგა, მე მინდა გითხრა, რომ გუშინდელი ნაბიჯი ქართული ოცნების იძლევა პირიქით უზარმაზარი ოპტიმიზმის საფუძველს და არა პესიმიზმის. და რატომ? გუშინ ქართული ოცნება აღიარა მისი დამარცხება. გუშინ მისი ამ დემარშით მან თქვა, რომ მე საზოგადოებამ ხარს აღარ მიჭერს, ამიტომ ეხლა უნდა როგორმე მოახერხო, რომ იქნებ ამორჩევლები არ მოვიდნენ არჩევნებზე, ამას ემსახურება. და იქნებ ამით როგორმე ვისარგებლო და მოახერხო, რომ გამოვიდე ამ დამარცხებულის პოზიციიდან და მოახერხო ადამიანების კიდევ ერთხელ უიმედო მდგომარეობის ჩაყენება. სინამდვილეში გუშინ იქნა თვალსაჩინოდ ნაჩვენები, რომ ოპოზიციას აძლევს მოსახლეობის დიდი უმრავლესობა ხმებს, ეს მათ დაინახეს და ამ შიშიდან გამომდინარე დაუშვეს კიდევ ერთი მათთვის საბედისწერო შეცდომა,
იმიტომ რომ დაუპირისპირდნენ არა მხოლოდ ოპოზიციას და ქართულ ხალხს, არამედ დაუპირისპირდნენ სოფლიოს უდიდეს პოლიტიკურ მოთამაშეებს. იმიტომ რომ თქვენ გესმით, გუშინ მათ ბოიკოტი გამოუცხადეს შეერთებულ შტატებს და ევროკავშირს. ეს არ იყო დემარში, რომ იცით, ჩვენ დაავასრულეთ შეთანხმება, ამოწურულია ჩვენ. ეს იყო ბოიკოტი შეერთებული შტატების და ევროკავშირის მიმართ. ერთ დღეში იმაზე მეტი ვერ მოხდებოდა და ვერ მოხდება, რაც უკვე მოხდა, ხო? მე ვერ ვიხსენებ ვერც ერთ ხელისუფლებას, რომელსაც ამდენი კრიტიკა შეხვედროდა და ამდენი თავსლაპი გადასხმოდა თავზე. არა, ვერ ვიხსენებ არც ერთი ხელისუფლებას. კი თავის განცხადებაში თქვა, რომ უსუსტესი იყო კაცის ფრაქციას ქვია შარლ მიშელის ფრაქცია და ადამიანი გამოვიდა და თქვა, რომ უსუსტესი იყო. ანუ განცხადება ერთია, მაგრამ მე რა ხდება? ეს რატო თქვია? არა, როგორ მუშაობს, ხო? განცხადებას როგორც წესი, ყველაფერი იწყება განცხადებებით. განცხადებებს მოყვება შემდგომ პოლიტიკური ნაბიჯები. გააქვთ რამე ინფორმაცია? თუ უბრალოდ ვარაუდობთ, რომ არ ვარაუდობთ, არაფერს არ ვარაუდობთ. საზოგადოდ ქართული პოლიტიკის ისტორია და თანამედროვე საქართველოს ისტორია პირდაპირ გვეუბნება. და მაგალითები გვაქვს სახეზე. გვახსოვს პრეზიდენტ შევარდნაძის შემთხვევა, გვახსოვს სააკაშვილის შემთხვევა. როდესაც იწყება ესეთი საერთაშორისო მძლავრი კრიტიკა, ის აუცილებლად თავდება ხელისუფლების მარცხით. და ეს არის ის ოცნება თქვენ ოცნება ბატონო ბადრი და კლავცილობს. ის წარმოდგენა არ აქვს, რა საფრთხეები ემუქრება და მაინც აკეთებს ახლა რატო თქვენ გესმით ხომ? რატომ გაკეთეთ ძალიან მარტივია, მე თვალსაჩინო გავხადოთ ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, რატომ გადადგა ესეთი აბსურდული და მე ვიტყოდი რაღაცა განწირული ნაბიჯი გუშინ ქართულმა ოცნებამ. იმიტომ რომ ხედავს რომ მარცხდება გამანადგურებლად და ჩვენ ვიცით რომ მისი ასე ვთქვა ქართულ ოცნების რეიტინგი თამაშობს 23-25%-ს ფარგლებში. ჩვენი ინფორმაციით მათი შიდა კვლევებით იყო თბილისზეა საუბარი 28%. ვერანაირად ვერ მიდის ჩვენი კვლევებით არის უფრო ნაკლები. უფრო ნაკლებია, მიგეთქვით 23%-ია. მაგრამ მათ დაინახეს რომ რაც არ რესურსი ამოქმედონ 53% არის სრულიად მიუღწეველი იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ოპოზიცია ვამბობთ რომ ეს არის რეფერენდუმი. ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივი არჩევნები. რა გააკეთეს გუშინ? იქნებ როგორი მოვაცილოთ რეფერენდუმის მნიშვნელობა. ეს ხო მარტივი ხრიკია რა. ამ ხრიკზე არავინ არ უნდა წამოიღოს. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, ჩვენი პასუხი რა არის? ჩვენი პასუხი არის ის რომ 2 ოქტომბერს ტარდება რეფერენდუმი. ის რომ მათ გამოაცხადეს რომ გავიდნენ თითქოს შეთანხმებიდან, ეს მათ არ ან თავის პრესი ვალდებულებებიდან, მაგრამ 53%-ზე მოიხსნეს პასუხის. მათ მოიხსნეს, მაგრამ ჩვენ დავაკენოთ არჩევნები არა. არა გიშოვა მათ განცხადებას. ჩვენ არ უნდა დაუშვათ ის, რასაც ისინი გეგმავენ. მე გეტყვით რას გეგმავენ. ისინი გეგმავენ, რომ გუშინდელი განცხადებით, რომ ჩვენ გავედით შეთანხმებიდან შემდეგ, მოახერხონ რომ არ მოვიდნენ ამორჩევლები საარჩევნო ურნებთან, მათ დაეუფლოთ პესიმიზმი, უიმედობა და იქნება ამ პირობებში მოაგროვონ 53% და მე თქვა რომ ჩვენ რაფერს არ ვარღვევთ. რაბაც არ დავარღვიეთ, 53% დავაგროვეთ. ეს ხრიკია აქ, ხო? ამიტომ ამ ხრიკზე ჩვენ არ უნდა წამოვიგოთ და ჩვენ უნდა უთხრათ ჩვენ თანამოქალაქეებს რომ ეს არის რეფერენდუმი. რეფერენდუმი ტარდება, ჩვენ გვექნება უპრეცედენტო მხარდაჭერა ამ თვალსაზრისით იგივე ევროკავშირიდან და შეერთებული შტატების მხრიდან, გულისხმობ არჩევნების მონიტორინგის კუთხით და იმ კუთხით რომ მაქსიმალურად შეიზღუდება ხრიკები, საარჩევნო მანიპულაციები ქართულ ოცნების მხრიდან, თავარი არის ის რომ ადამიანებს უიმედობა არ დაეუფლოთ გუშინდელი მორიგი სამარცხვინო ნაბიჯის გამო ქართულ ოცნების მხრიდან და არავინ არ შევიდეს შეცდომაში რომ ქართულ ოცნებამ თავი გაინთავისუფლა ამ პასუხისმგებლობიდან. ჩვენ უნდა დავაყენოთ ამ რეალობის წინაშე. ჩვენ უნდა მოვაგროვოთ 60% ოპოზიცია. მინიმუმ, მაგრამ დღევანდელი გადასახედიდან ჩვენ გვაქვს შანსი რომ კიდევ უფრო მეტს გეტყვით. ჩვენ შეგვიძლია გამანადგურებლად დავამარცხოთ, ისინი დამარცხდნენ. თავარია ეს გაფორმდეს. ეს არის რეალობა. ინგა, ესეთი ნაბიჯის გადადგმა ქართულ ოცნების მხრიდან, რომელმაც გამოიწვია მასზე თავსლაფის გადასხმა მთელი მსოფლიოს მხრიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ? თუ ეს მართლა განწირული ნაბიჯი არ არის, ეს დათვლილი არ იყო, რა მოყვებოდა ამას? მაგრამ იმდენად ეშინიათ 2 ოქტომბრის, რომ წავიდნენ ამ სრულიად თავის თავს გამანადგურებელ
მე ვიტყოდი ნაბიჯზე, რომელიც აუცილებლად გაფორმდება 2 ოქტომბერს მათი ბატონ ბადრის როცა ვუსმენ ხოლმე სუმაქვს ხოლმე განსა იდეალისტი ხართ რა და აი რაღაცეების არა იმიტომ რომ 60%-იო და აი სულ მგონია რომ ხო ეგეთი ტიპი ხართ რა უბრალოდ რომ რასაც ამბობთ მართლა გჯერათ აი მე იცით როგორ დავინახე ხა გადმოგითარგმნით ჩემს ენაზე ორივეს თუ გინდათ შეიძლება ამდენი წლის მუშაობის გამო და პოლიტიკური პროცესების ასეთი აქტიურად გაშუქების გამო ტვინი ცოტა მომიხირავდა, მაგრამ აი მე როგორ წავიკითხე, თქვენ ხო ხართ ესე რომანტიულად უყვარს. არა, რეალისტურად უყურებ. აი მე როგორ დავინახე, საერთოდ არ მადარდებს თქვენ რამდენი კაცი გაძლევთ ხმას, მე მაინც გავიმარჯვებ. არ მადარდებს პარტნიორები რა სიტყვიან ჩემს. ძალიან ადარდებს. აი, ხო, შიში გამოჩნდა, მაგრამ აი მათი ნაბიჯი განცხადება ეს იყო რა. აი საერთოდ არ მადარდებს თქვენ ამას რეფერენდუმად ჩაფრთხილება. არ დავნიშნავ ადამიანელ არჩევნებს. გიორგი, პროტესტზე მინდა რომ მკითხოთ. ფაქტია, ხო? პროტესტი გაქვთ მთელ ოპოზიციას, ხედავთ და ეხლა თქვენი განცხადებებიდან ჩა. რატომ არ დატოვეთ პარლამენტი? აი, ჩემი პირველი რეაქცია იყო ეს. ნახე Facebook-ზე. ხო, აი, მე შეიძლება ძალიან რადიკალური ვარ. ხო, ძალიან რადიკალური ვარ, მაგრამ მე მინდოდა რომ გუშინ, რატო გიჭერდით კაცო მხარს იქ შედით ხო პარლამენტში რომ რეალური ბრძოლა მინდოდა მე ნახა და რა უნდა გამიკეთო? მეტი ბრძოლა ხუთი კაცი დაესხა თავს და ძლის დავიხსენით და მეტი ბრძოლა იყო ეხლა პარლამენტში. თქვენთან დავიგე ზუსტად 5 ივლისის შემდგომ იმაზე იყო ეგ სესია, პირველი სესია იყო, სადაც ის იყო, სადაც სხვათა შორის ქართულ მოცემამ ძალიან ცუდად იგრძნო თავი სასესიო დაბრძოლა. ფიზიკურ ბრძოლას არ გულისხმობ. არა მარტო ფიზიკური, პოლიტიკური ბრძოლა, მე მეუბნევით მაგას, პოლიტიკური ბრძოლა პარლამენტში? ხო. უკაცრავად რა, ვალებთან დაკავშირებით, თამბაქოს მაფიასთან დაკავშირებით. ერთი წუთი მაცადეთ. აუ, ერთი წუთი ერთი წუთი 5 ივლისამდე ხო არ ყოფილა ესა რა? ერთი წუთი 5 ივლისის მერე სესია აღარ ყოფილა. არა, ამოხირავთ. უკაცრავად, ინგა, უკაცრავად, თარმინდერულად ვიმჯერდ. ერთი წუთი მარტივად გეტყვით. იმიტომ რომ მე ვარ თარმინდერული. ჩვენ ვართ თარმინდერულები და ჩვენ დღეს ჭირდება მივახციოთ სანქციებს. და თუ ჩვენ დღეს ყველა იარაღს გავისვრით ხელიდან, რომელიც გვაქვს, ჩვენ სანქციებამდე ვერ მივალთ. დღეს ჩვენგან ბოიკოტი ნიშნავს, რომ ჩვენც გავდივართ შარლიშელის შეთანხმებაში. და შარლიშელის შეთანხმებაში ინგა პირდაპირ წერია, რომ ოპოზიციის ვალდებულება არის საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობის მიღება. მე ეხლა არჩევანი მაქვს დავემსგავსო ქართულ ოცნებას, რომელიც მყისიერად გაიქცევა დასავლეთში და მასაც ეს უნდა. გაიქცევა და იტყვის, აი, ოპოზიცია გავიდა პარლამენტთან, ანუ მათაც დატოვეს შარლიშელის დოკუმენტი. მიხდით? თუ მოვითხოვოთ დასავლეთში, რომ მე ვასრულებ პირნათლად შარლიშელის დოკუმენტს და მჭირდება სანქციები, მჭირდება აღსრულების მექანიზმები. გამოვედით, გავიქეცით ეხლა ყველა და ბოიკოტი, რას მივიღეთ? რას მივიღეთ? ვერაფერს ვერ მივიღეთ. უკაცრავად. ქუჩაში იდგა მარტო. უკაცრავად ინგა, ქუჩაში ვდგავარ. მე ეგ არ მეთქმის ინგა, ჩემს გარეშე ბოლო 2012 წლის მერე ჩემს გარეშე არც ერთი აქცია რუსთაველზე არ ჩატარებულა. მე მაგას ნუ მეთქვით. არც ერთი პროტესტი ჩემს გარეშე არ ჩატარებულა. აი, გამოსვლილებიდან გამომდინარე ვამბობ. რუსთაველზე კი არ უნდა გავიქცეთ ეხლა. ეხლა ჩვენ უნდა გვაქვს ხელში გვიჭირავს დოკუმენტი, რომელსაც მოვაწერეთ ხელი. რომელსაც ვალდებულება აიღო ჩვენმა დასავლეთმა პარტნიორებმა რომ შესრულდებოდა. მე მათხოვ ერთი წუთით ინგა ნუ ართ ესე ბოდიშიტი. იქ სადაც იყო სიმკაცრე გამოსაჩენი. მე ძალიან დიდი სიმკაცრე შეიძლება სხვა გადასulis გამოვიჩინე შარლიშელთან მიმართებაში რომ თქვი რომ არასწორი იყო მისი შეფასება და მცდარი იყო. მაგრამ იქ სადაც ჩვენი არასწორი ნაბიჯი დააზიანებს საბოლოო ჯამში იმ მიზანს რომ ქართული ოცნება ჩამოვაშოროთ ხელისუფლებას ძალიან გთხოვთ ამისკენ მოწოდება არასწორია იმიტომ რომ თანმიმდევრულად მივყვეთ ინგა გავიგე ივლისის შემდეგ მე ვარ ოპოზიციაზე გაბრაზებული იმიტომ რომ მაქვს უფლება ინგა მოდი ესე მე რო შენს ადგილზე ვიყო როცა თქვენი ოპერატორი დღეს სოციალი არ არის. როცა ჟურნალისტებს ფიზიკურად გაუსწორდნენ, მე აბსოლუტურად მესმის თქვენი ეს ემოციური გაბრაზება და ყველაფერი. მაგრამ ჩვენ როცა ვართ პოლიტიკაში, ჩვენ არა გვაქვს უფლება მხოლოდ ემოციებიდან გამომდინარე მივიღოთ გადაწყვეტილება. დამამთავრებიეთ თუ შეიძლება. ემოცია. უკაცრავად, არა. იცით რა არის? კონკრეტული ნაბიჯია. პროტესტს უცხადებ პარლამენტს ტოვებს ჩემი ცხოვრების მანძილზე ყოველთვის თანმიმდევრული ვიყავი ყველა საკითხში რა. და ეხლაც ვარ თანმიმდევრული
ბოიკოტის დღიდან ჩვენ ვითხოვდით რიგარეში არჩევნებს, ჩვენ შარმიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით მივედით რიგარეში არჩევნებთან მისასვლელ ფორმულაზე. ძალიან ბევრი გვაკრიტიკებდა ამის გამო, მაგრამ ამას ეხლა წარსულში გადავწევ. დღეს ჩვენ გვაქვს დასავლეთთან გამარჯვების ჩვენ მხარეს გადმოტანის დიდი შანსი. რაც ნიშნავს, რომ შეთანხმებას ჩვენ არ ვარღვევთ, შეთანხმებას მათ მიერ გარანტირებულ შეთანხმებას არ გვაქვს ქართული ოცნება. როცა დღეს მე შარმიშელს მხარე იყო სუსტე შარმიშელის განცხადება. აი ზუსტად იმიტომ არა დიახ, ამას გეუბნებით, რომ შარმიშელისგან მე ვითხოვ და ამის უფლება მაქვს რომ მოვითხოვო. ვითხოვ მეც, ვითხოვ სანქციებს, ვითხოვ ახსულების მექანიზმებს. განსხვავებით მისა, მე ასე არ შემიფასებია ამერიკის საელჩოს განცხადება. იმიტომ რომ ის იყო ძალიან მკაცრი და ეს ისეთი განცხადება იყო, რომელსაც მოყვება აუცილებლად შესაბამისი ქმედებები. და მე რა დავახვედრო ახლა ამერიკის შეერთებული შტატების ქმედებებს სანქციებთან, სხვადასხვა მოქმედებებთან დაკავშირებით, ჩემი ბოიკოტი დავახვედრო და ქართული ოცნების არგუმენტი, რომ გავიდა ოპოზიცია შეთანხმებიდან? არა ბატონებო, ამას არ ვიზავ. იცით რატო? იმიტომ რომ ეს უნდა ქართულ ოცნებას. დიახ, ეს უნდა ქართულ ოცნებას, რომ მივიდეს მე. რა იყო ქართული ოცნების არგუმენტი, რომ რატო გავიდა შეთანხმებიდან? ნაცმოძრაობამ არ მოაწერაო ხელი. ჩემს განცხადებაში, ნახეთ, არა, უკაცრავად. ინგა, ბოდიშვიხი, ჩემს განცხადებაში თუ ნახეთ ჩემს განცხადებაში, მე შარმიშელსაც უთხარი და მე მივმართე ჩვენს წერილში, მივმართე შარმიშელს და უთხარით, რომ არასწორია მისი მხრიდან და ნაცმოძრაობის განცხადებაზე ხელმოწერაზე ხაზგასმა. რატო? იმიტომ რომ როცა ჩვენ შევთანხმდით ქართულ ოცნებასთან მათი მონაწილეობით, მაშინ ქართული ნაცმოძრაობა არ აწერდა ხელს და ეს შეთანხმება შესრულებულად ჩაითვალა და სწორად დაწერა ამერიკის საელჩომ საკუთარ წერილში, როცა 115-მა დეპუტატმა მოაწერა ხელი. ანუ საკონსტიტუციო კვორუმი შეიკრა. ამიტომ ინგა ძალიან გთხოვთ ერთ რამეს რა. მე მესმის ემოციურად ძალიან რთულია ამ ძიმე ვითარებაში გასვლა. მაგრამ ისიც უნდა გვესმოდეს, რომ არ გადავიდეთ ქართული ოცნების სასურველ თამაშში. ჩვენი ეგ შეგიძლიათ უთხრათ 20 ჟურნალისტს. 22-ის ეხა საერთოდ არ გადავდივარ. თქვენ კი არ გადადიხართ, კაცო. არა, თქვენ კი არ გადადიხართ. ემოციები დაასისხლიანეს, მე იმ დღესვე გამიჩნდა კითხვა ოპოზიციასთან დაკავშირებით, რომ სადაა ოპოზიცია თქო. ამიტომ შევიდა პარლამენტში ოპოზიცია, რომ ესე მარტივად რომ შეირგოს ეს ყველაფერი. მე მესმის ეს თქვენი გადაწყენება, მაგრამ ჩემ თავზეც ვერ მივიღებ, რომ ესე მარტივად თავპირისპირება გაგვემართეს ზუსტად მაგ 5 ივლისის მერე პარლამენტში რა და ცოტა ოდნავ უსამართლო მგონია. გულწრფელად რო გითხრათ ეს განცხადება. კარგით, მეც ვაცემინებ თავს და ბარიბარში ვაცემინებ სხვა დროს არა შეიძლება არა კარგად არ გამომივიდა, მაგრამ მეც ვიღაცას ვაცემინებ მაშინ თავს და მე ვეღარ დამამადლით რომ აი 5 ივლისის მერე პარტიის თავმჯდომარე ვიყავი, ვის უნდა 5 ივლისის განცხადება გააკეთა, მაგრამ აღარ წავალე ხა ამ დეტალებში, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა ერთი რამ გითხრათ. თანმიმდევრულობას აქვს ახლა გადამწყვეტი და ყველაზე დიდი ძალა ქართული ოცნების დამარცხებაში. ჩვენ არ უნდა ჩავყვეთ, მას გათვლა ქონდა მათ შორის შარმიშელის დოკუმენტს, რომ ჩვენ არ მოვაწერდით ხელს და დაგვაბრალებდა ოპოზიციას და დღეს ეს გამოჩნდა. ჩვენ რომ მოვაწერეთ ხელი, იძულებული გახდა მისთვის არასასურველი დოკუმენტისთვის ხელი მოეწერა. დღეს უკვე მივიდა იმ წკიპა, იმ უკანასკნელ წვეთამდე, სადაც ნახა რომ ვერ ასრულებს ამ დოკუმენტს 53%-თან დაკავშირებით და ახლა კიდე ახალი პროცესი წამოიწყო, რომ გავდივარ ამ შეთანხმებიდან. ჩვენ ბოიკოტი კი არ უნდა გამოვაცხადოთ. უნდა ვთქვათ, რომ აი, მიწერია, რომ მე ბოიკოტი არ უნდა გამოვაცხადო ამ შეთანხმებაში, ხო? არ ვარღვევ მე ამ საკითხს და ვითხოვ თქვენგან ბატონო შარმიშელ. აი ესე მივმართე პირდაპირ მე ვითხოვ ამერიკის საელჩოსგან, ევროკავშირის საელჩოსგან, სახელმწიფო დეპარტამენტისგან, რომ ეხლა იძულებითი მექანიზმები ჩაერთოს იმისთვის, რომ ქართული ოცნება დაუბრუნდეს და ვალდებულება 53%-იანი მიმართებაში შეასრულოს. ნუ გწყენთ, როდესაც მე მაქვს ჩემი კითხვები და პოზიცია. მე ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე და მე მაქვს უფლება, როგორც ოპოზიციის უფლება, რომ გაგცეთ პასუხი. კონდეს კი, მაგრამ მე არ უსამართლოა, არ მივიღო კრიტიკა. თქვენ ფიქრობთ, რომ უსამართლოა, მე არ ვფიქრობ, რომ უსამართლოა. მე ვარ ოპოზიციის ამომრჩეველი და მე მინდა რომ დღეს ხმამაღლა ვთქვა ის, რასაც ვფიქრობ ოპოზიცია. მოდით აი პირდაპირ ვთქვათ რა, ივანიშვილი არ არის მარტივი ვიქნები მამებელი დავსვათ
არა, კარგია პირიქით რომ კარგად გავშალოთ ეს თემები, ვინგა ივანიშვილი არ არის მარტივი ადამიანი, რომელსაც ერთი ემოციურ, ერთი გადაწყვეტილებით ჩვენ მოუგებთ. ჩვენ გვჭირდება თანმიმდევრული ნაბიჯები და მე ვფიქრობ, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების მერე სწორედ ამ თანმიმდევრულობას ვაჩვენებთ. დიდი მადლობა, ბატონო ბადრე, რა სიტყვით თქვენ? რამდენად სწორია, არ მომეწონა ეხა გიორგის თავი ვიჩხუბე და მაშინ ცოტა კიდე დავარბილებ კითხვას, ის რომ ოპოზიცია დარჩა პარლამენტში. აი, განცხადებების კვალ-დაკვალ უფრო ესეთი ალბათ მისაღები იქნება, ხო, კითხვა გიორგი? ამ ფორმულირებით თუ კი დავსავ, უფრო რეალური ბრძოლის გზას დაანახებდით თუ არა თქვენ სამომრჩეველსაც და თქვენს დასავლელ პარტნიორებსაც, რომ დაგეტოვებინათ პარლამენტი და გარედან მე ვერ შევძლია ხსნა ესე იგი გარედან გებრძოლათ. ოღონდ მარტივად გითხარით რომ შარლიშელის დოკუმენტი სააკაშვილის ოპოზიცია ხალხო წვიმაში 8 წელი 9 წელი და 9 წელი გავიდა ინგა ქუჩაში ვდგავარ. ბოდიშ ქუჩაში ვდგავარ რა. ქუჩაში ვდგავარ 9 წელი და ნუ მეუბნებით სააკაშვილის ოპოზიცია. ინგა მადლობა. ეხლა მე გამეორდები და ვიტყვი შემდეგს რომ ქართული ოცნების ამოცანა გუშინ ამ დემარშის იყო რომ ჩვენ გადაგვიყვანოს მისთვის სასურველ კალაპოტში ანუ ის ინსტრუმენტები და ის იარაღი რაც ჩვენ გვაქვს ის გამოგვართვას ხელიდან ჩვენი იარაღი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების სრული მხარდაჭერა შეერთებულ შტატებს ევროკავშირის და ის შეთანხმება რომელზეც ხელი მოვაწერეთ საკმარისია ჩვენ გავაკეთოთ ის რაც უნდა ქართულ ოცნებას და ვთქვათ რომ ჩვენ ამ შეთანხმებიდან გავდივართ ჩვენ ამ იარაღს დავკარგავთ და ჩვენი ამოცანა რა არის რომ ჩვენ რას ვამბობთ და ჩვენი პარტნიორები რას ამბობენ რაც არ უნდა თქვას ქართულმა ოცნებამ შეთანხმება ძალაშია ეს არის მათი პოზიცია რაც არ უნდა თქვას ქართულმა ოცნებამ მას ევალება ის ვალდებულების შეასრულოს და თუ ჩვენ ამ პოზიციიდან გამოვალთ, მაშინ, როდესაც დავაყენებთ ფაქტის წინაშე და ეს უნდა იყოს გამანადგურებელი მარცხი ქართული ოცნების და ეს გარდაუვალია და ეს მოხდა გუშინ პრაქტიკულად. თავარია ჩვენ მოუვიყვანოთ ამ ორჩევლები და აქ მედიის როლი იქნება გადამწყვეტი, რომ ადამიანებს უთხრათ, რომ ეს არის გადამწყვეტი არჩევნები, ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივი არჩევნები, ეს არის რეფერენდუმი. და ჩვენ, როდესაც დავაყენებთ უკვე ფაქტის წინაშე, როდესაც დამარცხდებიან გამანადგურებლად ჩვენ უნდა გქონდეს ამოდელოთ ხელშეკრულება, რომელსაც მათ ხელი მოაწერს და უთხრათ, რომ ჩვენ არ დაგვიღვევია, უთხრათ, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება, მათ ვალდებულება აიღეს, ქართულმა ხალხმა მათ უარი უთხრა, ეხლა ჩართეთ ყველა მექანიზმი, რომ მათ შეასრულონ ის ვალდებულება, რომელიც აღებულია. და რა შვებით თუ არაფერი მექანიზმი არ ჩაირთვება მერე. იქნებ იმიტომ გადადგა ბადრე ეს ნაბიჯი ოცნებამ, რომ არც ოპოზიციის შიში ქონდა, არც დასავლეთიდან სანქციების დიდი წნეხის მოლოდინი არ ქონდა. ან იქნებ იმიტომ გადადგა ოცნებამ ეს ნაბიჯი, რომ მმართველობის ბოლო 9 წელია ხედავს, რომ მაინც ყველა არჩევნებს თვითონ იგებს. აი მერე რა ხდება თუ არ მოყვება სანქციები თუ იქნება როგორც გიორგი მოწოდა სუსტი განცხადებები მიშელი იქნება თუ ნებისმიერი ეს ნიშნავს რომ მაშინ უკვე ვერ გაბედოს სუსტი განცხადება მაშინ ჩვენ უკვე გვექნება ხელში ქართული ხალხის ნება რომელიც უარს გაუფორმებს დამარცხებას 2 ოქტომბერს ეს უკვე ჩვენ სუსხვა მანდატს გვაძლევს და გამოვიყენეთ ხალხის ნებიდან მიცემულ მანდატით გათვალისწინებულ ყველა ღონისძიებას. და ხალხის ნება რა არის ეს გარკვეული აქვს ოპოზიციას? ხალხის ნება არის ის რომ ქართული ოცნება უნდა წავიდეს რაც შეიძლება სწრაფად და ეს იცის ქართულმა ოცნებამ და იმიტომ გადადგა გუშინ ნაბიჯი რომელიც ჩვენ ნახეთ ეს შიშით ნაკანახევი ნაბიჯია. ეს არ იყო ნაბიჯი პოლიტიკური ძალის რომელიც თავში დარწმუნებული ეს იყო შეშინებული დამარცხებული ხელისუფლების ნაბიჯი და ჩვენ ეს უნდა გავაფორმოთ ინგა ჩვენ გვაქვს ეს გასაფორმებელი ამ ორ თვეში ჩვენ უნდა მოვახერხოთ რომ ჩვენს თანამოქალაქეებს არ დაეუფლოს არანაირი უიმედობა ან ნიჰილიზმი გუშინ გაფორმდა ქართული ოცნების მარცხი ჩვენ ეს უკვე არჩევნების შედეგებში უნდა გადავიტანოთ. ეს არის ჩვენი საერთო ამოცანა. კი ბატონო, უნდა დავასრულოთ და გიორგი ბოლოს მინდა რომ დაგისვათ ასეთი კითხვა. პრინციპში კითხვა იგივე რაც ბატონ ბადრის კითხვა. აი, მერე რა ხდება, თუ არც არანაირი სანქციები, არც არაფერი არ შეიცვალა და ოცნებამ
ხო რა გაიტანა თავისი და არანაირი 43%. მოდით პირველი რაც მინდა ვთქვა რომ სუსტი რატო უწოდე შარმიშელის შეფასებას პირდაპირ არა რომ შემდგომში სუსტი განცხადება აღარ გააკეთოს რა თუ გულწრფელად გინდათ იმ სპეციალურად იმიტომ რომ ეს წერილიც ოფიციალურადაც იგზავნება მასთან და არა მხოლოდ საჯარო სივრცეში ვრცელდება ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის პირადად იმიტომ რომ მასთან ბევრი შეხვედრა მქონდა და ვფიქრობ რომ გაცილებით უფრო მკაფიო უნდა კონდეს პოზიცია ეხლა რა ხდება მერე და ოდესღაც და ასე შემდეგ თავარი გასაღები ინგა არის ქართული ხალხის ხელში მოდი კაი გულწრფელად მინდა ვთქვა ჩვენ დასავლეთმა შეიძლება სანქციებიც დაადოს შეიძლება ბევრი რამე გააკეთოს მაგრამ თუ საქართველოს მოქალაქეები კვლავ მივლენ არჩევნებზე და 51 შემოხაზავენ ეს იქნება ამ ქვეყნის უბედურება მე ყველას მინდა ვთხოვო მეგობრებო თქვენზე წნეხს მრავალფეროვან არჩევანს ამ არჩევნებზე გინარჩუნებთ იმისათვის რომ არ გქონდეთ ისეთი მძიმე ვითარება რომ მაინც და მაინც თუ 51-ს არ ხაზავ რაღაც კონკრეტულ ნომერს ხაზავ ვისაც გინდათ მიეცით ხმა ოღონდ 51 არ შემოხაზოთ ჩვენ უნდა ძალიან დიდი უპირატესობით მოუგოთ ქართულ ოცნებას თუ გვინდა რომ საბოლოო გამარჯვებას მივაღწიოთ. მაშინ ერთ კითხვას დაგისვათ და ბადრი თქვენს მიპასუხეთ და გიორგი, გამოვრიცხოთ რომ აი ამ მოვლენების ფონზე, ოცნების აი გუშინდელი განცხადების ფონზე, გნებავთ 5 ივლისის მერე, აი ამ ბოლო პერიოდის მოვლენების ფონზე რომ შეიცვალოთ თქვენი გადაწყვეტილება და დაუჭიროთ მაგალითად მხარი მელიას და ელენე ხოშტარიას ტანდემს. მითხარით თქვენ და ბადრი დაასრულებს და ნინო ბურჯანაძე შემოვა. კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მართლა გულწრფელად მინდა რომ საბოლოოდ ჩვენ აუმჩევლს მივცეთ მრავალფეროვანი არჩევანი რა ეს არის გამოსავალი დამერწმუნეთ რომ ჩვენ შეგვიძლია ოპოზიციამ ჯამში 70%-ს კი აიღოს ამაში ვეთანხმები ბადრი ჯაფარიძეს და აგერ თქვენს გაქვთ ამ კვლევებზე ინფორმაცია ხო 28% ქართულ ოცნებას თუ ჩვენ შემოვზღუდავთ არჩევანს ხომ ასეთ შემთხვევაში ჩვენთვის ხომ თავარი პროპორციული ხმებია თუ ჩვენ შემოვზღუდავთ არჩევანს შეიძლება ძალით ვუბიძგოთ გარკვეულ კატეგორია ოპოზიციურ აუმჩევლს რომ 51 შემოხაზოს და მე ეს არ მინდა ინკა რა. აი არ მინდა და ვრისკავ, განა არ ვრისკავ, როცა მარტო გავდივართ არჩევნებზე ან რაღაცა ვრისკავთ, ვიცი, იმიტომ რომ არის ოპოზიციის ნაწილი, რომელიც ჩვენ კრიტიკით არ დაიღლება და მუდმივად თავს დაგვესხმება ამის გამო, მაგრამ ამ რისკზე რო არ წავიდეთ ინგა, სხვანაირად შანსს ვერ ვიტოვებთ იმისთვის, რომ 70%-მდე რაც შეგვიძლია ავწიოთ ოპოზიციური ხმები, შეიძლება დაიკარგოს. ანუ გამორიცხულია, ჩემ კითხვაზე პასუხი რომ შეიცვალოთ გადაწყვეტილება და გამორიცხული არასდროს არაფერი არ არის, მაგრამ თუ მე დავინახავ რომ პროპორციულ ნაწილში გამარჯვების უკეთესი გზა არსებობს, ვიდრე მე ვხედავ დღეს. თუ არ დაიხია ოცნებამ უკან? რასთან დაკავშირებით? აი ამ დატოვა ისევ ძალაში რა. არა, თუ არ დაიხია, მე როგორც სხვებმა თქვეს, მე ამას არ ვიხილავ, იმიტომ რომ 53% ძალაში და ჩვენ ახლა მთავარია ვაჩვენოთ, რომ მათ არ აქვთ 53% და მე თუ არ გავლენ კიდე ოთახებიდან და ჩაებღაუჭებიან სამ საკუთარ სკამებს, მოგვიწევს ცოტა უფრო მძლავრი მექანიზმების განვითარება. მადლობა, ბატონო ბადრი, თქვენ რა სიტყვით, ანუ მხარდაჭერა საერთო ოპოზიციური კანდიდატის თბილისი ხომ აი ხო ხდებით ეხლა თბილისისთვის ბრძოლა პოლიტიკური გარდატეხის ძალიან სერიოზული ნიშანი იქნება თუ კი ამ ბრძოლას ოპოზიცია დაამთავრებს გამარჯვებით. გამორიცხავთ რომ საბოლოო ჯამში ვინაიდან ჯერ არ დაგისახელებიათ არც თქვენი კანდიდატი არც ვიცით რას აპირებთ რომ მაინც წახვიდეთ ამ გზით რომ ნიკა მელიას და ელენე ხოშტარიას დაუჭიროს ლელო მხარი? მადლობა კითხვისთვის. ჩვენ ვხედავთ რომ 70% ამორჩევლის უჭერს ხარს ოპოზიციას. ეს არის ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან ელექტორატი. თუ მას მარტო ერთი არჩევანი შესთავაზე, შეიძლება 70% შეგვიმცირდეს. ჩვენ ვალდებული ვართ მათ არჩევანი სწორედ ისეთი შევთავაზოთ, რაც მათ სურთ. მათ უნდა გქონდეთ არჩევანის საშუალება, მაგრამ ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი. ანუ ჩვენ ოპოზიციას გვაქვს საერთო მიზანი, ეს არის ქართული ოცნების დამარცხება და დამარცხებისთვის აუცილებელია ჩვენ არ დავკარგოთ ამორჩევლების ხმები და დავუყენოთ სხვა კანდიდატი, კონკურენტი კანდიდატი, მაგალითად მელია. შევთავაზოთ არჩევანი იმისათვის, რომ ამორჩეველმა პირ ზურგი არ მოგვაქციოს. იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ ამორჩევლების მოტივირება. არა იმისათვის, რომ დაუპირისპირდნენ ოპოზიციური ძალები ერთმანეთს, არამედ იმისათვის, რომ მაქსიმალურად მივწვდეთ ამორჩევლებს, ოპოზიციურ ამორჩევლებს და
არ დავინახოთ ისეთი რეაქცია, ჩვენ ხო ამას არ ეს ხო არ არის ლიტონის სიტყვა, მოგონ ჩვენ ხო ვიცით როგორ უყურებს ამ მორჩეველი ამ პროცესს, ხო? ჩვენ ხო ვიცით რამდენად გზნობიარია ამ მორჩეველი. როგორც კი მას უზღუდავ არჩევანს, შენ მას კარგავ. კარგით. ერთ რამეს ვიტყვი, მე მაქვს ყველაზე საინტერესო გამოცდილება, მათ შორის 9 წელი ქუჩაში დგომის ნაცმოძრაობასთან ერთად, აი ყველაზე მაქსიმუმი და ყველაზე საუკეთესო შემთხვევაში ჩვენ რაც შევძლებთ აგვიყო ეს ხო 40%. საერთო ეროვნული. გახსოვთ თქვენ, ხო? ეს იყო საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური. სამწუხაროდ, ამის იქეთ არ მიდის ეს რა, მე თვითონ მიმუშავე ამაზე და გაცილებით საინტერესო კონცეფციებით. ამიტომ ჩვენ გვჭირდება 60%. და უნდა გითხრათ, ეგარ ჩვენ ვართ კონკურენტები, ოპოზიციური. ჩვენ უნდა არ უნდა მოვატყუოთ ჩვენი ამორჩეველი და უთხრათ, რომ ჩვენ ოპოზიციური პარტიები ვართ ერთმანეთის კონკურენტები. ეხლა ამოცანა ერთი გვაქვს, მაგრამ ჩვენ ვართ კონკურენტები. ჩვენ ვიბრძვით იმისაც, რომ გავაფართოვოთ თითოეულ ჩვენთაგანი ჩვენი ამორჩევლების რაოდენობა, ხო? აქედან გამომდინარე, არ უნდა მოვატყუოთ და უნდა უთხრათ სიმართლე. კარგით, მე ჩემას გეტყვით, აი თქვენ თქვით, რომ ვართო კონკურენტებიო, როდესაც ძალიან მძიმე პერიოდი დაგვიდგა ცხოვრებაში, მედიას 5 ივლისის მერე, მაგალითად, კავკასიამ მთავარ მარხმა ფორმულამ და TV პირველმა დაივიწყა კონკურენცია და ყველანი დავდექით ერთად და ისეთი უცნაურობის მომსწრენიც გავხდით, რომ საერთო გადაცემებს ვაკეთებდით და გავაკეთებთ კიდევ, ესეც დაგეგმილია. ყველა ეთერში გადიოდა ერთი გადაცემა. ამიტომ გეუბნებით ხანდახან დგება მომენტი, როდესაც კონკურენცია მეცხრე პლანზე გადის. ინგა, ბოდიშ. სწორედ მაგას ვაკეთებ. ოპოზიცია, ბოიკოტი იყო, აბსოლუტური კოორდინაცია ქონდა. 8 მარტის შეთანხმებამდე მისვლა იყო, ასე შემდეგ ყოველთვის ერთად მოქმედებდით. რა თქმა უნდა, მაგრამ მადლობა, მეგობრებო. კონკურენტება, თუმცა ეს არ ნიშნავს სტრობას. არანაირი დაპირისპირება არ იქნება. ხა თქვენი გადაცემა გაქვთ. სხვა არხებზე თავისი მე მინდა გითხრათ რომ მე მე კონკურენციის განცდა არც ერთ არხთან აღარ მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ ნახავთ რომ განსხვავებული იქნება ეს კამპანია სრულად ოპოზიციური პარტიები ერთმანეთს თავს არ დაესხმებიან ჩვენ გვაქვს საერთო მიზანი მაგრამ ჩვენ არჩევანი უნდა შევთავაზოთ ჩვენ ამორჩევლს ესე ქართულმა ოცნებამ სტარტი გადაგვივა დიდი მადლობა ბადრი ჯაფარიძეს და გიორგი ვაშაძეს ცხარე იყო საუბარი მაგრამ რა ვქნა მე მაქვს მქონდეს ჩემი რეაქცია. გემშვიდობებით შეგიძლიათ გაბრძანდეთ სტუდიიდან და სტუდიაში ვთხოვ ნინო ბურჯანაძეს, ერთიანი საქართველოს ლიდერს, ქალბატონ ნინო შემოგვიერთდება. მოკლედ ასეთი არის ოპოზიციის ლიდერების პასუხები, მაინტერესებს რა სიტყვის ნინო ბურჯანაძე, საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა ქალბატონ ნინო, რომ ვიღებთ გადაცემაში მონაწილეობას და თქვენი პირველი რეაქცია როგორი იყო, როდესაც მოისმინეთ ქართული ოცნების განცხადება დადებული შეთანხმების ჩაგდებასთან დაკავშირებით და როგორ შეაფასეთ მერე ოპოზიციის რეაქცია. მადლობა ინგა გადაცემაში მოწვევისათვის. არ მინდა ეხა ისე გამომივიდეს რომ მუდმივად ვიძახო რომ ხომ ვამბობდი, ხომ გეუბნებოდით. თქო ესე ვთქვათ, მაგრამ ნუ რეალურად ესია, ხო თქვენ გახსოვთ ჩემი ძალიან დიდი სკეპტიციზმი ამ მიშელის დოკუმენტთან დაკავშირებით, იმის გამო რომ მე სწორედ ვამბობდი რომ ქართული ოცნების მხრიდან ეს არის სატყუარა. ეს არის ხაფანგი, რომელშიც მას უნდა რომ ოპოზიცია შეიტყუოს. მიშელის დოკუმენტზე ხელმოწერით ქართულმა ოცნებამ მაშინ ქულები ჩაიწერა დასავლეთის წინაშე, ანუ გაითამაშა რომ ის მზად არის ესე ვთქვათ შეთანხმებისთვის, მზად არის კომპრომისისთვის და ასე შემდეგ. შემოიტყუა ამაში ოპოზიცია, ყველაზე მნიშვნელოვანი მიიღო მაშინ ქართულმა ოცნებამ ოპოზიციის პარლამენტში შესვლით ის რომ მაპატიოს საზოგადოებამ და თქვენც ესე ვთქვათ ჟარგონი გაიправა პარლამენტი, რომელიც ერთპარტიული პარლამენტი იყო. გახსოვთ თქვენ მე მაშინ ვამბობდი რომ არავითარი აზრი არ აქვს მეთქი პარლამენტში შესვლას. გარდა იმისა, შედეგს ვერ მივიღებთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება აღმოჩნდება მოგებული, როდესაც ერთპარტიული ნაცვლად ის მიიღებს მრავალპარტიულ პარლამენტს. მე რაც არ უნდა, ესე ვთქვათ, პატივს ვცემ, რა თქმა უნდა, ჩემი კოლეგების აზრს, მაგრამ რაც არ უნდა ილაპარაკონ ჩემმა კოლეგებმა, მე ძალიან იცით ახლა თქვენ, მე და თქვენ დიდი გამოცდილება გვაქვს თქვენ ჟურნალისტიკაში და პოლიტიკაშიც, მე პოლიტიკაში ვთქვათ და მე ვიცი, რომ ჩვენ გვქონდა შანსი იმისა, რომ ოპოზიცია რომ უფრო მყარად დამდგარიყო
ერთი კვირის შემდეგ, ორი კვირის შემდეგ მაქსიმუმ ჩვენ მივიღებდით ვადამდელი ანუ არჩევნების თქვენ თარიღს. საუბრობთ შარმიშელის დოკუმენტის ხელმოწერაზე, მაგრამ აბსოლუტურად აი ეხლა დაწინებულია ორ ეგ ამაში. გავიარეთ. ხო, გავიარეთ, აღარ ეხლა გუშინდელი განცხადება, დღევანდელი საერთაშორისო რეაქციები, მათ შორის შარმიშელის განცხადება და ოპოზიციის რეაქცია. რამდენად ოპოზიციამ ძალიან ბევრი შანსი ვერ გამოიყენა. მოდი ესე ვთქვათ, მე გისმენთ თქვენ ნაწილს, ბოლო ნაწილს თქვენი გადაცემის და სულაც არ მიყვირს რომ ასე ვთქვათ, როგორც გულშემატკივარი ოპოზიციის, როგორც მოქალაქე ამ ქვეყნის ჩვენზე გაბრაზებული ხართ, და მე მგონია რომ სამართლიანად, იმიტომ რომ ოპოზიციას არაერთგზის ჰქონდა შანსი, რომელიც ჩვენ ვერ გამოვიყენეთ. დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. თუ ჩვენ ამას ყველაფერს თავის სახელს არ დავარქმევთ, ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ ინგა. და იმისი ძახილი ეხლა რომ 70% გვიჭერს მხარს, კი ბატონო, გვიჭერს მხარს ამის კონვერტაცია თუ ვერ მოახდინე შენ რეალურ შედეგში. მე ზუსტად ვიცი რომ 1%-ზე მეტი ამორჩეველი მიჭერს მხარს, მაგრამ ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზებით ამის კონვერტაცია ვერ მოვახდინე და მოახერხა ოცნებამ ჩემი პარლამენტს გარეთ დატოვება, ხო? ამიტომ იმით თავის დამშვიდება რომ ჩვენ ბევრი ამორჩეველი გვიჭერს მხარს, ეს არ არის საკმარისი. თუ ამორჩეველმა არ დაინახა ის, რაზეც ეხა თქვენ როგორ თქვა ესე, აი ესე კედელთან აყენებდით ოპოზიციას და თხოვდით რომ მითხარით რას გააკეთებთ. მითხარით როგორ თუ ამას ამორჩევს, აი თქვენ გაინტერესებთ ერთია. დავინახო, არის კი ეს ის ოპოზიცია, რომელიც ამარჩევნების მერეც არ დაყაბულდება ოცნებისგან შეთავაზებულ შედეგებს და არ იტყვის რომ ხო, არ ითქვით რომ ხო ისე იმედია რომ არა, მაგრამ ბოლომდე უნდა თქვას ეს ოპოზიციამ და ნათლად დაანახოს ეს საზოგადოებას, იმიტომ რომ ნახეთ რა მოხდა. ვიძახდით რომ არ შევალთ პარლამენტში, შევიდა ოპოზიცია პარლამენტში, ხო? და რა მოხდა ეხლა თან, როდესაც მე მესმის ეხლა რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ის განცხადებებიც, რომლებითაც გიორგიმ და სხვებმა მიმართეს შარლ მიშელს, მაგრამ ფაქტი ხო ერთია. ფაქტი ერთია რომ ოცნებამ გამოაცხადა რომ ეს დოკუმენტი ანულირებულია და უკაცრავად პასუხია და რაღაცი რჩებიან. დოკუმენტს რომელსაც ყავს ორი მხარე პირობითად, ერთი მხარე, ესე ვთქვათ, ეს როგორა დაახლოებით, იცით რომ ცოლქმარი რომ გაეყრება და ვთქვათ ანქმარი გაეყარა ანცოლი და მეორე იძახის მაინც რომ ცოლქმარი ვართო და არ არის ეგრე. ეს ურთიერთობაა, ხო? ერთ მხარეს არის ქართული ოცნება, მეორე მხარეს იყო ოპოზიცია. არაფერ შუაში საერთოდ ამ შემთხვევაში თქვენ იცით რომ მე ხა ნაციონალურ მოძრაობას იშვიათად რომ ეს თქვა რომ არაფერ შუაში არ არის, თქო ძალიან ბევრი ამაში შუაშიც იყო და თავშიც სამწუხაროდ, მაგრამ ეხა მართლა არაფერ შუაში არ არიან ამ მიშელის დოკუმენტთან დაკავშირებით, ხო? იმიტომ რომ იყო ქართული ოცნება და სხვა რომელსაც აქამდე საერთოდ არ აწუხებდა და არ ახსენ. ყოველ შემთხვევაში არაფრის ცვლილებას არ გეგმავდა იმის გამო რომ ნაციონალური მოძრაობის ხელმოწერა არ იყო. პირიქით ამბობდნენ რომ კარგიც იქნება თუ არ მოაწერათ ხელსო, ხო? და ეხლა ეს დანარჩენი კოლეგები რა დოკუმენტში რჩებიან, რომელი დოკუმენტის ერთგული რჩებიან, რომელზეც გამოაცხადა ქართულმა ოცნებამ რომ მორჩა, ბასტა, ანულირებულიაო. ანულირებული სიტყვა ეხლა თქვენ ჟურნალისტი ხართ, მე იურისტი ვარ გარდა პოლიტიკოსისა, ხო? რას ნიშნავს რომ ის ამბობს რომ გაუქმდა ეს, აღარ მაქვს არანაირი ვალდებულებებიო. რა თქმა უნდა, მე არა ვარ კმაყოფილი არც დასავლეთის რეაქციით და იმედი მინდა ვიქონიო რომ დასავლეთის რეაქცია იქნება ადეკვატური, იმიტომ რომ დავარქვათ ყველაფერს პირდაპირ თავისი სახელი, ეს არ არის ადეკვატური რეაგირება, რაც ახლა კეთდება, ორივე მხარის დადანაშაულება, მაგრამ ისიც ვთქვათ, რომ თუ საქართველოს მოსახლეობა ხმას არ ამოიღებს, ხმას არ აღიმაღლებს, დასავლეთი უფრო აქტიური არ იქნება. იმიტომ რომ და რატომ არ მიყვება მაშინ ახსენეთ საქართველოს მოსახლეობა, ხო? საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ძალიან მძიმე ეკონომიკურ და სოციალურ კრიზისგან იცდის დიდი ნაწილი ოპოზიციას. ეს ხომ არის ლეგიტიმური კითხვა, ხო? რა თქმა უნდა, არის ეს ხომ არის ლეგიტიმური კითხვა და ეს ხომ იმასაც უკავშირდება, რომ მე ერთი ინგა გრიგოლიას ეჭვი გამიჩნდა ამ ბოლო დროს, რომ შეიძლება ოპოზიციის არც თუ ისე მცირე ნაწილს საერთოდაც არ აწყობდეს ვადამდელი არჩევნები. სწორედ აი ამ ხალხის დამოკიდებულებიდან გამომდინარე. გამოჩნდა ეს ქალბატონო
ბატონო ინგა, იმიტომ რომ მე მაგალითად ძალიან დავაფასე ზურა ჯაფარიძის, ნიკა მელიას და ქალბატონი თამარ კორძაიას პოზიცია, რომლებიც გამოვიდნენ პარლამენტიდან. ბოიკოტის რეჟიმში გადავიდა კორძაია და ისინი გამოვიდნენ. მელია და ძალიან სწორია, იმიტომ რომ უკაცრავად მე თავიდანვე ვამბობდი რომ კარგი რომ შევლენ რას გააკეთებენ. და გამოჩნდა ხო 5 ივლისია თუ სხვა არის საკონსტიტუციო ცვლილებაა თუ ყველა საკითხთან დაკავშირებით გამოჩნდა რომ ოპოზიცია ვერაფერს ვერ შვება პარლამენტში. ვერაფერს ეს ხო არ არის ჩვეულებრივი ნორმალური, ესე ვთქვათ, ცივილიზებული და დემოკრატიული პარლამენტი ევროპული სტილის, სადაც ოპოზიცია და ხელისუფლება თანამშრომლობს. არა, აქ ხელისუფლების მხრიდან იყო აბსოლუტური დაცინვა და იგნორირება ოპოზიციის ნებისმიერი მოქმედების. ხო, დღეს რაღაცა რჩებიან პარლამენტში. ანუ ფიქრობთ, რომ ოპოზიცია სრულად უნდა დაეტოვებინა პარლამენტი გუშინდელი განცხადების შემდეგ. მე არავის არაფერს არ მოუწოდებ ინგა გარკვეულწილად, მაგრამ უბრალოდ მსჯელობთ რა, მოწოდებებზე არ არის, არც მე არ მოუწოდებ. მე როგორ მივცემ ჩემს თავს უფლებას, ან ოპოზიციას მოუწოდო, ან რომელიმე პოლიტიკურ ლიდერს რამე. უბრალოდ მსჯელობთ. ჩემი მეხსეული რეაქცია ასეთი იქნებოდა. მე ზუსტად ვიცი, რომ გუში რომ პარლამენტის წევრი ყოფილიყავი, გუშინდელი განცხადების მერე ალბათ დავტოვებდი პარლამენტს. ალბათ არა, მე დარწმუნებული ვარ რომ დატოვებდით და მე ხა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავის არაფერს არ მოუწოდებ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეხლა რომ ოპოზიცია ერთიანი ყოფილიყო, ვინც მართლა ოპოზიცია ხა, მე არ ვლაპარაკობ რამდენიმე ადამიანზე, ვისაც იცით თქვენ რომ მე ოპოზიცია თართვი ხო? ოპოზიციას რომ ერთიანობა გამოეჩინა და პარლამენტი დაეტოვებინა და ისევ დაეტოვებინა ქართული ოცნება ერთპარტიულ პარლამენტში მარტო ერთპარტიული იქნებოდა ეს პარლამენტი. აი ძალიან ბევრი კითხვა ამორჩეველს მოეხსნებოდა და მათ შორის ის კითხვა, რაც თქვენ ახლა თქვით, რომ ხომ არ არის ვიღაცეებისთვის უფრო მნიშვნელოვანი, რომ 24 წლამდე პარლამენტში იჯდეს, ვიდრე ვადამდელი არჩევნები. ეხლა მე მესმის ოპოზიციური პარტიების ლიდერების გადაწყვეტილება, როდესაც ესეთი ესე ვთქვათ ყიფე პოზიცია პარტიაში შიგნით და ამხელა ბრძოლა გაქვს წინ, გასაგებია რომ ესე ვთქვათ გიწევს რაღაცა კომპრომისებზე წასვლა, მაგრამ მე ვთვლი რომ ოპოზიცია გაცილებით უფრო მომგებიან მდგომარეობაში აღმოჩნდებოდა პარლამენტი რომ ოპოზიციას დაეტოვებინა. ამაში ვარ დარწმუნებული და პირდაპირ გეტყვი ინგა, ოპოზიცია თუ არ დადებს, ერთი რამეც არის ბოდიშვიხტი, ეს უნდა ვთქვა, იცით, სულ მახსენდება ხოლმე, არის ძახილი რომ აი ჩვენი დასავლელი პარტნიორები, ჩვენი დასავლელი ძალიან მნიშვნელოვანია ეს, მაგრამ არ შეიძლება შენ თავიდან ბოლომდე შენ დასავლელ პარტნიორებზე ჩამოკიდო მთელი ვალდებულებები. არ შეიძლება ისინი პარტნიორები ჩემი აზრით უფრო მეტად მკაცრებით შეიძლება აღმოჩნდნენ თუ კი ისინი ხედავენ ოპოზიციის აქტიურობას და პლუს ხალხის ნებას. მე მეორე იმათ შენ უნდა დაანახო შენ ამას ამბობს ეს ხალხის გადასაწყვეტია თქვენი მოკოლოდების დაანახო ერთი რამე ინგა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ პარტნიორები და მეგობრებს ანგარიში გაუწიოთ. ეს თავისთავად ცხადია. მაგრამ არც ის არ მგონია, რომ ჩვენ ხალხს ყველაფერზე ის მოწონდეს, რომ ყველა იძახდეს იმას, რომ იცი რა, ეხა დავრეკავ, გავარკვევ, კითხავ, საელჩოში მივალ. რთულია რომ არ დაგეთანხმოთ ქალბატონო. და მე გაგახსენებ კიდე ერთ რამეს ქალბატონო. რთულია რომ არ დაგეთანხმოთ. იცი ძალიან კარგად. 2003 წელს, როცა მე პარლამენტის თავმჯდომარე ვიყავი და ვარდების რევოლუცია იყო. კოლინ პაუელმა, რომელსაც მე უდიდეს პატივს ვცემ და ძალიან თბილი და კეთილი ურთიერთობები მქონდა მას შემდეგ და დღემდე ეს ურთიერთობები მე შენარჩუნებული მაქვს. 48 საათის განმავლობაში დამირეკა სამჯერ. სამჯერ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანმა, რომელიც რიგითი სახელმწიფო დივანი არის, მოდი შევთანხმდეთ. ხო, კოლინ პაუელს. გეყოფათ ეხლაო. ანუ გეყოფათ რევოლუციის. გეყოფათ რევოლუციაო, კმარა, გეყოფათ, ნუ კმარა ხო, საკმარისიაო. და ვუთხარ რომ არ გამოვა მეთქი. იმიტომ კი არა რომ პატივს არ ვცემდი და იმიტომ კი არა რომ ჩემთვის პაუელის სიტყვა არაფერს არ ნიშნავდა, იმიტომ რომ ვიცოდი ხალხის მოთხოვნა რა იყო. იმიტომ რომ შეკრულები ვიყავით რევოლუციის ლიდერები და იმიტომ რომ მქონდა იმისი უნარი რომ იმ კაცისთვის ამეხსნა რომ მე რო ეხლა ვთქვა რომ იცი რა ბოდიში მომითხოვია და ეხლა პაუელმა დაგგვირეკა და წადით ახლა სახლებში დამთავრდა კინო თქო ის ხალხი ჩვენ გადმოგვაგდებს მეთქი და ამის თქმის უნარი უნდა გქონდეს ოპოზიციას და ამის შემდეგ იქნება იგივე დასავლეთის პოზიცია ძალიან მყარი
უფრო მკაცრი და ამის შემდეგ უკვე ბიძინა ივანიშვილი და მისი გათავხედებული ხელისუფლება ვეღარ გაბედავს იმას, რასაც ბედავს. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც გადაგვახია თავზე მიშელის დოკუმენტი, ასევე გადაგვახევს თავზე ამ არჩევნებსაც თუ უფრო მყარი და უფრო ძლიერები. რა ვქნა, მე მაქვს უფლება რომ ვიყო გაბრაზებული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ჩემი აზრი უნდა, რა თქმა უნდა. 5 ივლისზე გაიარა ძალიან ბევრმა რამემ უკვე 5 ივლისიდან მოყოლებული ჩვენს ცხოვრებაში. მათ შორის სამსახურში, მათ შორის მოქალაქეობრივ პოზიციაზე. მე ატირებული ინგა გრიგოლი არ მინახავს არასდროს და ეს არ ძალიან რთულია, ძალიან რთული და ეხლა არ მინდა ჩემ პირად განცდებზე ლაპარაკებ, ძალიან მძიმე დღეებია. მე და ჩემს კოლეგებს გვაქვს უფლება ოპოზიციასთან გაბრაზებული პოზიცია კი არა, პირდაპირ დავსვათ კითხვები, რომ რატომ არ იყვნენ ისეთი აქტიურები, როცა მედიის წინააღმდეგ სპეცოპერაცია ჩაატარეს, როგორც მათ ევალებოდათ. ვისაც ეწყინება, ოპოზიციას მინდა მიუმართო. ცივი წყალი დალიეთ. იმიტომ რომ მედია დაასისხლიანეს, იმიტომ რომ ლექსო გარდაიცვალა, იმიტომ რომ ლამის დაგვალეწეს ყველაფერი თავზე და რა ვქნა, მე როგორც მედიის წარმომადგენელს და როგორც ოპოზიციის ამომრჩეველს მინდოდა რომ ის პარლამენტში შესული თუნდაც ოპოზიცია, რომლის შესვლასაც მეც ვუჭერდი მხარს, ყოფილიყო ბევრად უფრო აქტიური მედიის უფლებების დაცვაში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, ვისაც გეწყინებათ ცივი წყალი დალიეთ. მე ამას ვიტყვი ყოველთვის, ეს არჩევნები ჩემთვის გადის 5 ივლისზე ბოდიში, ეხლა ჩემი ესეთი ვრცელი ტექსტისთვის, მაგრამ რა ვქნა, ხომ მაქვს უფლება, რომ მე მქონდეს ჩემი პრეტენზია, რატო? ხელისუფლებასთან თუ მაქვს უფლება გამოვთქვა პრეტენზია, რატომ არ მაქვს უფლება ოპოზიციას უფრო მეტი გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ოპოზიციის მხარდამჭერი, მართალია მე ესე ვბრაზობ, როცა თქვენ ამბობთ, ვის მიეცით ხმა და მიმაჩნია რომ სხვა არჩევანი უნდა გაგეკეთებიათ, ეს ნახევრად ხუმრობით, მაგრამ გაქვთ ამის უფლება ინგა და საზოგადოებასაც აქვს იმის უფლება, რომ როგორც მინიმუმ ნამდვილად სხვა აქტიურობა თუ შედიოდა ოპოზიცია პარლამენტში, სხვა აქტიურობა ყოფილიყო, მაგრამ თუ რაც აგვაქვს, ეს აგვაქვს, ნებისმიერ შემთხვევაში ერთადერთი გამოსავალი ამ ქვეყნის არის რადიკალური ცვლილებები თუ ხელისუფლება არ შეიცვალა ამ ქვეყანას უბრალოდ მომავალი ნამდვილად არ. მადლობა ქალბატონ ნინო, ერთიანი საქართველოს ლიდერი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, აი ამ არჩევნებზე კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩნდება. ეს არის გახარიას ფაქტორი და რაც არ უნდოდეს ერთ თუ მეორე მხარეს შეიმჩნიოს ეს ფაქტორი. ეს ფაქტორი არის ძალიან სერიოზული. ოცნების ძალიან დიდი ნაწილი ხმების სავარაუდოდ რომ მიაქვს გახარიას, სწორედ ამიტომაც ჩამოვიდა თუნდაც იგივე 28%-მდე ხელისუფლების მაჩვენებელი, მაგალითად თბილისში რა ინფორმაცია ჩვენ გვაქვს. გახარიას ფაქტორი რომ აშინებთ მათ ასევე ისიც მეტყველებდა ამაზე, რა თავდასხმებიც მიდიოდა ყოფილ პრემიერზე. მოკლედ, კახა ქემოკლიძე შემოგვიერთდება პარტია საქართველოსთვის პოლიტიკური მდივანი, დაუბრუნდებით ძალიან მალე.